მოგესალმებით. დღეს არ შაბათია, 17 მარტი. ეთერშია ევროპული სკოლის სიახლეები. გადაცემას წარმოგიდგენს მე-4 კლასის მოსწავლე ნინი ფსიალა. გასული კვირა რამდენიმე საინტერესო ხორციები აღინიშნა ჩვენ სკოლაში. დავიწყოთ ორ შაბათით. ამ დღეს საქტო დარბაზში გაიმართა ქალთა სოლიდარობის დღისადმი მიძღვნილი საღამო სახელწოდებით. ქალთა სურნალით მოდის. საღამო მშვიდობისა. გურმან ლებანიძის, ჯემალ სეფიაშვილის და ანსამ ქართული ტბების ამ ულამაზესი თანგებით წინა მოგილოცოთ გაზაფხულის შემოგზავნება. მაგვიზარა ის ყოველთვის დაეკავს. შეიძინეთ მაგვიზარა ნუენდობით მობილურს. ჩვენი გუნდი წარმოგიდგენთ ზეს, გაზაფხულს, ბავშვობას, სიხარულს, სითბოს, სიცოცხლეს, ზღვის დინაშია მზიური! ახლა კი რჩევენ ევროპის სკოლის მშობლებს. ჩვენი გუნდი ევროპის სკოლის მშობლებს ურჩევს. გაზიარეთ თქვენი შულების სხვადასხვა ერის კულტურას. ხელი შეუწყოთ თქვენი შულების მორალურ ზნეობრივ აღზრდას. საგაზაფხულეთ ზანაბურებში და კრიმანჭულის ჭირზე სიცილში. ბედნიერება მითხრა არმენზე. თორემ სამშობლოს ცვალი ამ ბგერას იავარქნილი გულის ნადებზე им опинебди мала мот цгерас был на квартиру на лёд нет к нам приходил бегемот нет может быть дом не наш наш может этаж не наш наш мама просто приходил Серёжа играли с ним немножко значит это не обвал нет и слон у нас не танцевал нет Я очень рада. Оказалось, я напрасно волновалась. Мамочка, прости меня. Thank you.
პედაგოგის ანა კალიაშვილის ხელმძღვანელობით მეოთხე ფილოსოფიის კლასის მოსწავლეები შეხვდნენ ესტების ენის პედაგოგს. შაბათს ევროპული სკოლის ფსიქოლოგები შეხვდნენ ცნობილ ისტორიკოს დამწერალს ლაშა ბაქრაძეს. ჩვენი სიუჟეტი. ევროპულ სკოლის შენობას დაემატება ახალი კორპუსი. ჩვენ სიუჟეტი. ვაკეთებთ მშენებლას სართულს. სართული ბაღი და ჩემი სართული იქნება სკოლა. ანუ და ჩემი ჯერჯერობით ვაკეთებთ გადაგებას ხერხს. ოთხშაბათ საქტო დარბაზში გამართა ახალი სატელევიზიო პროექტის დეტექტივი მარიკოშას პრეზენტაცია. ჩვენი სიუჟეტი. საინფორმაციო გამოჩევა ბავშვების მონაწილეობით კაცში შეგროვა ზოგიერთ კადგარეთ შეგროვა. ეს ის ეს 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 ე
ემზადება საბავშვო ფილმების საერთაშორისო ფესტივალის ოქროს პეპელად ჩასატარებლად. ამასთან დაკავშირებით სტუდიის ხელმძღვანელი ირაკლი ჯავშვილი სტუმრად იმყოფებოდა ტელეკომპანია GDS-ში. თბილისში კი ევროპული სკოლის სატელევიზიო ბაზაზე რამდენიმე წლის წინ საბავშვო ფილმების ფესტივალი ოქროს პეპელა დაფუძნდა. ფესტივალი წელსაც იმართება. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებ დღეს და ჩვენი სტუმრები იქნებიან ფესტივალის დირექტორი ირაკლი ჯაოშვილი, ფესტივალის აღმასრულებელი დირექტორი ზვიად დოლიძე და კონკურსის მონაწილე ნინო სიჭინავა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებით. დილაშიძებისა, მოგესალმებით. ეს ვიტყვი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და ვისაუბრო ჩვენ მაყურებელს კარგად დაუხსნათ ამ ფესტივალის შესახებ. ის დაფუძნდა, რატო წამოვიდა ამ ფესტივალის დაფუძნების იდეა და ასე შემდეგ. და ახლა თქვენ ბრძანეთ ახლა რომ ევროპული სკოლის სატელევიზიო სტუდია არსებობს ესეთი. ეს ფაქტურად ერთადერთი სტუდია საქართველოში და ვფიქრობ პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიც არ არის ბევრი ასეთი საბავშვო სტუდია, რომელიც არის საკაბელო ქსელზე აწყობილი მთელი ევროპული სკოლის მასშტაბით, 120 მონიტორი გვაქვს და ყველა კლასში, ყველა დერეფანში თუ იმ ადგილებში სადაც თავს იყრიან ბავშვები, უყურებენ სატელევიზიო გადაცემებს უშუალოდ ბავშვების მომზადებულს. ჩვენ ვასწავლით ამ სტუდიაში გადაღებას, მონტაჟს, ზოგიერთს აინტერესებს წამყვანობა, კორესპონდენტობა და ასე შემდეგ. მოკლედ გვაქვს საეთერო ბადეცკი შექმნილი, როგორც უყოფილ ტელევიზიაში. ეს არის მცირე ლაბორატორია ბავშვებისთვის, სადაც იწყებენ ნოლიდან და მერე პროფესიონალობამდე ცოტა აკლიათ, მოკლედ ასე ვთქვათ. მაგრამ ეხლა რა შეიძლება კინოფესტივალს? კინოფესტივალის იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც ესე 2007-ში დაფუძნდა ეს სკოლა. და შემდეგ 2 წლის შემდეგ იმდენი მასალა დაგვიგროვდა პატარა ფილმების სახით, სიუჟეტების სახით, რომ უკვე სურვილი გაჩნდა იმისი, რომ რაღაც ფორუმი შექმნილიყო ბავშვებისთვის, რომ თავიანთი შესაძლებლობები, ნიჭი, უნარი გამოევლინათ საზოგადოების წინაშე. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი გამოცდილება გაგვეზიარებინა სხვა სკოლებისთვის რესპუბლიკის მასშტაბით, ასევე ჩვენ თვითონაც გადავწყვიტეთ, რომ გვეპოვნა მსგავსი ტიპის ფესტივალი ევროპაში და ასეთი არსებობს, ქვია მას ევროპის მოსწავლეთა ფილმების ფესტივალი, რომელიც შვეიცარიაშია დაფუძნებული და აერთიანებს აიბის სკოლების მოსწავლეებს და არა მარტო, რადგანაც ჩვენი სკოლა აიბის სკოლა გახლავთ, ჩვენთან სწავლა როგორც ინგლისურად, ასევე ქართულად მიმდინარეობს და ვიყავით წასულები შვეიცარიაში, მივიღეთ მონაწილეობა, მივიღეთ დიდი გამოცდილება. ეს არის ფესტივალი, სადაც არა მარტო კონკურსი ტარდება ბავშვებისთვის, არამედ ბავშვებს აქვს შესაძლებლობა, რომ კიდევ დამატებით შეისწავლონ თანამედროვე ტექნოლოგიები კინოს კუთხით, ასევე მასტერკლასებს დაესწრონ იქ სხვადასხვა ცნობილი რეჟისორები, მსახიობები და ასე შემდეგ. ჩვენი ფილმიც ჰქონდა წაგებული და მივიღეთ განსაკუთრებულად აღიარება, ასე ვთქვათ, და ჩვენმა მოსავლემ ბიჭის როლის შესრულებისთვის მიიღო პრიზი. ესეც ერთ-ერთი წარმატება იყო. პრიზი ეს არის, ხო, თქვენ? ეს არის ჩვენი გრან-პრი. მოდი, ან იცით რა, შარშანდელ გამარჯვებულსაც ვკითხოთ, რამდენ მიცრა? ოქროს პეპელა. ხო, სახელი შემახსენეთ? ნინო სიჭინა. ნინო, იცით რა მაინტერესებს? რა თემაზე ქონდა ფილმი გადაღებული? შარშანდელი ფილმი იყო კომედიური. დიახ, იყო საბავშვო ფილმი, პატარა ბავშვები მონაწილეობდნენ და მან მოხდა ისე, რომ თასი დაიკარგა, ეს აი ეს თასი დაიკარგა. დაიკარგა და გაიბნა. და ბავშვებმა ეძებნენ და არავინ არ იცოდა სად იყო და ყველა ერთმანეთს
ამბობდა. ინა ის რა მაინტერესებს? არ იყო მოთხოვნა თქვა რაიმე ესეთი სერიოზული კამერით უნდა ყოფილიყო ეს გადაღებული ან პროფესიონალი მსახიობები უნდა ყოფილიყვნენ შენ ფილმში თუ როგორი მოთხოვნა იყო საერთოდ? არა, არანაირი მოთხოვნა ამდაგვარი არ იყო, იმიტომ რომ ეს ფესტივალი თვითონ ისეთია, რომ გაძლევს საშუალებას, რომ ჩაულებრივი კამერითაც გადაიღო კარგი ფილმი და თუ იდეა კარგია, მაშინ შეგიძლია თავისუფლად გამოიმარჯვე. ბატონო ზუია, და ჟანროპრივად და თემატურად თუ არის შეზღუდული ეს ფესტივალი? და რამე კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, რომ მიიღოს ადამიანმა მონაწილეობა? არანაირი შეზღუდვა ამ ხრივ არ არსებობს. კრიტერიუმი გახლავთ ის, რომ ეს არის საბავშვო ფილმების ფესტივალი, ფილმებისა, რომლებსაც აკეთებენ ბავშვები. აქ არ არის ლაპარაკი მაგალითად ისეთ საბავშვო ფილმებზე, რომლებსაც ამზადებენ პროფესიონალები, რეჟისორები, პროდიუსერები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ევროპის მასშტაბითაც და მსოფლიო მასშტაბითაც არსებობს საერთოდ საბავშვო ფილმების ფესტივალები, სადაც უმეტეს შემთხვევაში წარმოდგენილი არის პროფესიონალების მიერ გაკეთებული პროდუქცია. აი ეს ფესტივალი განსხვავდება იმით, რომ სკოლის ასაკის ბავშვები ღებულობენ მხოლოდ მონაწილეობას. ამიტომაც აქ არანაირ პროფესიონალიზმზე საუბარი არ არის. ეს მათი ხალასი ნიჭი, მათი სილაღე, ეს ყველაფერი უნდა გამოიხატოს იმაში, რომ მას შეუძლია აიღოს კამერა, მოიფიქროს რაიმე სიუჟეტი და გადაიღოს შემდეგ ეს. აი ეს ფასდება და რა შეეხება ჟანრობრივ დაყოფას, ესეთი რამე არ არის, იმიტომ რომ ახლა ჩვენ არა ვართ ისეთ გაკანებაზე გასულები რომ რაღაცა. ბატონო ზია, ძალიან საინტერესოა, იცი რა მაინტერესებს. აი იმ შემთხვევაში თუ თქვენ ერთ-ერთ ფესტივალს გამარჯვებულში ხედავთ ძალიან დიდ პოტენციალს, რომ ის მას აქვს შანსი შემდგომში გადაიღოს ძალიან კარგი ფილმი. აი ვიცი, ხო, ეხმარებით რაიმე თქვა მასტერ კლასებს უტარებთ, ვინ არიან თქვენ გვერდის ადამიანები, თუნდაც ვინაფასებენ ამ ფილმებს? აი ეს მეც მაინტერესებს. ვისთან მოუწევთ ამ ადამიანებს შეხვედრა? პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა ეროვნულ კინოცენტრთან, ძალიან გვეხმარებიან მასტერ კლასების და ვორქშოპების ჩატარებაში და ასევე ჟიურის შერჩევაში და ჩვენს გვერდით არიან ნამდვილი პროფესიონალები. მარტო ის რა დღის, რომ ბოლო ორი წელიწადია, ასე თქვა, ჩვენ ფესტივალს კურირებს ბატონი რეზო ჩხეიძე და წელს ფიქრობთ, რომ ბატონი რეზოს სახელობის პრიზიც დავაწესოთ. ალბათ ძალიან ნიშანდობლივიც იქნება ეს და სიმბოლურიც და ძალიან კარგიც რეჟისურის, საუკეთესო რეჟისურისთვის ბატონი რეზოს პრიზი გვინდა დავაწესოთ ესეთი და იმედია ბატონ რეზო წელსაც ჩვენს გვერდით იქნება. ასევე გვინდა ის გამოცდილი ადამიანები, ვინც უკვე პროფესიონალები არიან, მოვიწვიოთ და ბავშვებს აუხსნან ის კინოტექნოლოგიები, თქვათ, რაც ამ ბოლო დროს უკვე შემოვიდა და მათი გამოყენებაც უკვე შესაძლებელი იქნება მომავალი მათი პროფესიონალიზმისათვის. ხო, ახლა ყველამ კარგად ვიცით, რომ პროფესიონალები არ მონაწილეობენ, ხო, ამაში, ანუ არ იღებენ პროფესიონალები ფილმებს. პროფესიონალი ბავშვები გინახავთ თქვენ? ხო, თავისთავად, ანუ მაგას გულისხმობ, რომ არ არიან პროფესიონალები და მაინტერესებს კრიტერიუმი, რატომაც კინოზე ვამ. დიახ, ну თავისთავად მაგიტომაც მოგიწვიეთ, რომ ვიცით, რომ პროფესიონალები არ იღებენ მონაწილეობას. მაინტერესებს კრიტერიუმები, განსაკუთრებით რითი აფასებთ ამ არაპროფესიონალ მოყვარულ რეჟისორებს? ყველაზე მთავარი რაც არის იდეა და ის ფორმა და აზროვნება ბავშვის, აი როგორ მოიტანა ეს მისი ნააზრევი, ფურცელზე როგორ გადაიტანა. ახლა მაგალითად ნინო შემთხვევაში, ნინო ალბათ გამონაკლისია, თვითონ წერს მუსიკას ფილმისთვის. ანუ კომპოზიტორიც თვითონ არის. თვითონ წერს სცენარს. Ну, ალბათ ეხმარებიან კიდე მეგობრების, მაგრამ ეს განსაკუთრებული ნიჭია და ასეთი ბავშვების აღმოჩენას ვაპირებთ ჩვენ. თვითონ შევლია აი რომ ვიტყვიან კადრირების გაკეთება, დაალაგოს პირველ კადრში რა უნდა გადაიყოს, მეორეში, მესამეში და ასე შემდეგ. უკვე რაღაც გამოცდილება მას შეძენილი აქვს. და ჩვენც ჩვენი სტუდიის ბაზაც ეხმარება ბავშვებს, თუ მაგალითად ვინმეს იდეა აქვს კარგი, შეუძლია მოვიდეს ჩვენთან და ჩვენი ტექნიკა, რაც გვაძლევს საშუალებას, ჩვენ არა გვაქვს ახლა უმაღლესი ხარისხის ტექნიკა, სამონტაჟო შეიძლება ჩვენი კამერა შეუძლია გამოიყენოს. ანუ არ არის აუცილებელი, რომ ევროპულ სკოლაში სწავლობდეს ბავშვი? არ არის აუცილებელი. ნებისმიერ შემთხვევაში. წელს უკვე ეს ფესტივალი გახდა, წელს კი უფრო შარშან გახდა, უკვე საერთაშორისო მასშტაბის ჩვენი ფესტივალი გაწევრიანდა ევროპის საბავშვო ფილმების ასოციაციაში, რაც გვაძლევს საშუალებას იმისას, რომ ინფორმაცია ჩვენი ფესტივალის შესახებ გაიგოს ევროპის ნებისმიერმა ბავშვმა, იმიტომ რომ მაგათ აქვს თავიანთი საიტი და საფესტივალო კალენდარში უკვე ზის საქართველო
ესეთი წარწერით ევროპული სკოლა ოქროს პეპელა და იქ არის მთელი ინფორმაცია დეტალები შეუძლიათ შევიდნენ და გაიგონ და უკვე გვიკავშირდებიან დაახლოებით ხლა 10-15 ფილმზე განაცხადი უკვე შემოსული არის უცხოეთი ძალიან მიხარია თქვენ რომ ძანეთ ახლა კრიტერიუმები კიდევ გარდა ამისა ამ ფესტივალს ყავს ჟიური ჟიურის რაოდენობა განისაზღვრება 4-5 ადამიანი და აქ იგულისხმება მაგალითად არა მარტო კინომცოდნე, არამედ ერთი კინორეჟისორი, ერთი ოპერატორი და სხვადასხვა სპეციალობის ადამიანები, რომლებიც შეაფასებენ თავთავიანთი შეხედულებისამებ რამა თუ იმ ფილმს და ეს ყველაფერი მეორე ჯამდება და ჩვენ შევეცდებით რომ თუ სპონსორთა რიცხვი გაგვეზარდა, შევეცდებით რომ არც ერთი ბავშვი არ დავტოვოთ პრიზის გარეშე. აჰა, ანუ ნომინაციები იქნება. განსაკუთრებული. ისე ძალიან საინტერესოა, ეს სხვათა შორის თქვენ გეცოდეთ პიონერ ფილმს კონდა საბავშვო ფესტივალზე და ოღონდ ისინი იღებდნენ ფირზე ამ ყველაფერს, ამ საბავშვო ფილმებს და მე მაინც გგონია რომ ფირზე ამის გამჟღავნება, მონტაჟი თვითონ ფირის არა, ახლა ფირი უკვე აღარ არის. ხო, ეს რა, ხო, ცოტა გაადვილებულია ეს ყველაფერი და მე მაინც იცი რა მაინტერესებს. თქვა თქვენ ფესტივალს ქონია თუ არა პრაქტიკაში, რაიმე თემატიკაზე რომ თქვა დავალება მიგიციათ და რაიმე თემაზე უნდა გადაიღონ ფილმი. ასეთ ციტოზე. არა, ასეთი არ ყოფილა და სპეციალურად ჩვენ ავცდილობთ რომ შევზღუდოთ ბავშვები და რაღაც ჩაქვს. ეს არ იქნება შევზღუდვა, დავალების მიცემა, მე მგონია შევზღუდვას არ ნიშნავს. არა, არა, დავალების მიცემა ამ შემთხვევაში თქვენ რასაც ბრძანებთ, გასაგებია რომ შეიძლება იყოს რაღაცა ფესტივალის დევიზი და იმ დევიზის მიხედვით გააკეთო. კი, როგორ არ შეიძლება. მაგრამ ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ამ დონემდე ვერ არის საქმე. რა როდის თარდება მასში ფესტივალი? ის გითხარით, როდის იქნება, როდის არის კიდე ფილმების მიღება სადან და შეიძლება. და დედლაინი გვაქვს 15 მაისს, ანუ 15 მაისს, 1 მარტიდან 15 მაისის ჩათვლით ბავშვებს შეუძლიათ განაცხადები შემოიტანონ. ეს ინფორმაცია უკვე დევს ეროვნული კინოცენტრის ვებგვერდზე, ასევე ჩვენ გვაქვს ჩვენი ვებგვერდი goldenbutterfly.org ესეთი საიტი არსებობს, ასევე Facebook-სეც არის ოქროს პეპელა და იქაც დევს ეს ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმრები, წარმატებებს გისურვებ, მივესალმები ამ წამოწყებას, რომ ბავშვები იქნებიან დაკავებულები ესეთი საქმიანობით და არა რაიმე სხვა. მოდი ჩვენ მაყურებელს უთხრათ, თუ თქვენი შვილი დადის სახლში კამერით და თქვენ გონია თქვენ, მან შეიძლება რომ კარგი ფილმი გადაიღოს, მიმართეთ ამ ადამიანებს და შეიძლება აი ესეთი პრიზი თქვენ სახლში შეხილოთ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა. ხოჩავაც ევროპის სკოლის როკ ჯგუფმა მონაწილეობა მიიღო საფრანგეთის საელჩოს სიმღერის კონკურსში. სიმღერა, რომლის ავტორია ელისო ტელიშვილი და მუსიკის ავტორი ალეკო გიორგიძე, შეასრულა ნუკი ციმაკურიძემ. გემში დაბებით, კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.